მოგესალმებით მეგობრებო ყველას, გაგრძელე. მოგესალმებით მეგობრებო ყველას. ჩვენ ვიმედოვნებთ ძალიან დიდი გამხდარა მოყარეს ის რაც დიდი მადლობა პირველ რიგში. ჩვენ ვაგრძელებთ კუნძულზე გადარჩენას, უკვე ეს მეოთხე ეპიზოდია თუ არ ვცდები. აუ, ლუკა, ნუ ლაპარაკობ მაგდენს რა. დაიწყე. ვიდეო. ხო და ესე იგი, ეხა ამ ვიდეოში ვაპირებთ გენერატორის გაკეთებას და დღეს ბევრი საინტერესო სიახლეები გვექნება. ხო და ახლა ამას ხო, ნუ ახლა ეს ვიდეო პრემიერის სახით გამოვა, ამიტომ ჩაუჯექით. მე იმას მოვყვები ამას ბაში ჩემ ამბავს, დილა ამ დილას შემემთქვა. დილის 11 საათია ვიღებ ვიდეოს, ახლა გევიღვიძებით ჯიმში. ახლა არა, ჯიმში. მე 7-8 საათზე გევიღვიძებთ, 8 ნახევარზე თუ უძახი ჯერ საბას, მერე ჩემ ძმაკაცს დაჩის. მაშინ დაჩი მივვარჯიშეთ. ხო და მერე გადავწყვიტეთ ზვანში, ახლა ვინც იცით ოზურგეთი, იმას ვიცოდინება რა, ხო და ახლა წავედით ზვანში რა, გადავწყვიტეთ ზვანში ჩასწრა და ბიჭო, დაკეტილი დაგვხვდა რა ზვანი ესე იგი, ხო და რომ მოვდიოდით იქიდან ძაღლი გამომეკიდე და აი ბაჩუკი ვქიე პირდაპირ ყბაში. ჩემ პერაში სამოფილა ეს ძაღლიო. ჩემ პერაში ვქიე პირდაპირ ყბაში. და რამდენი უნდა ერთი და ექვსი უნდა კიდე შვიდი. რა? შვიდიც არის რიპიტორი უნდა. აი მე ახლა იგი ხო ბაქო, ჯერ. დავაი კრიპერზე ვითევზეავოთ. რო გავუყურებდი. კაცი არ მოკლა, არ მოკლა. არ მოკლა. ეს თევზაო. ჩემი კრიპერი. უნდა იყოს რა, გავაკეთებ მეგობრებო, განახებთ. მთავარ აუ ორი პისტონი უნდა. უნდა? ორი პისტონი უნდა, ბექი. და შუშები გვინდა. შუშები მაქვს. აქედან შენ რამე იღებ, ბიჭო? ხო. აუ. სახლიდან მჭირდება, მას არის. მჭირდება არა, იგი მერე რომ იმას არ ქნა. რა? პირდაპირ არც არ გამოთავ შუშისადგილები. არა, არა. რაქენი იცი? კი რა, საბა, შუშისადგილები არ გამოთავ იმაში შუშისადგილები. აბა რა, იგი. რაქენი იცი? გავაკეთ, ხო? მერე იმას ვქენ. იმიტომ რომ ავექ შეიძლება შეგიშალოს ყველაფერი. კაი, მაშინ ნახე, გამოუთხე, მაგრამ არ ჩავდე ბოლოს. არ გამოთხარო, მერე იმას ქენი, ავექ უნდა იყავ. რამდენი გინდა? თუ არ გაძლევ. მე? ხო. მე რა ვიცი. რამდენი მე მჭირდება? ხო. აუ ბიჭო, ესაც გითხრა. ესე. ოპ. მელი არა. რიპიტორი. აუ. აუ, იმ ვიდეოს უყურებდი წინაზე, ჰანი ქომბებს, ჰანი იგი რომ უნდა გიკრავდა რა. მაგ ვიდეო, აუ, ქვები მინდა. ბიჭო, დაიმონდები ვაქვს და ქვები არა აქვს. აუ, მე წევე ვაფშე ობსიდიანებს ამევიტანა, იგი დავკრაფტოთ. ენჩანტი. ენჩანტები. ენჩანტი. ენჩანტი. არ გინდა? კი. აუ, პროსტა მომკალი რა. საჭმელი ვაფშე მაშველები მაშველები. ბიჭო, საბარ კაცი შვილი ვერ ხვდე. მიცა? რა? აა, всё, ვიცი ახლა. აი რა. მოდი. დავკეტო ქარი. კაროჩე, ხმას ჩუწიეთ, რომ არ შეგაძუხოთ. ცოტაზე ჩუწიე ძალიან. არა, არა. ისმოდეს მაინც ხმა. დაღამდა, გვიღამდა. თორჩები. მე მაგ თორჩები რო მაქვს. არ მინდა კი ფურნეში რამდენი ქვალია, იცი? ვიცი. აი ესაა მეგობრებო, თუ რამე ჩემ TikTok-ზე ვიღაც ნახოთ. აა TikTok-ის იუზერნეიმი პერაში იქნება. კი. არ გამოვაშინებ. დეიცი. მაგრამ იმაში ახლა. დეიცი. ბევრი. და რა უნდა? და ახლა მე აბა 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 გაჭედა. გაჭედა? კი. რატო? იმიტომ რომ ახლა უნდა ჩაყოფა. გაწვი უკან? კი. რატო? არა. აბა. იგი ხო. 87. აა, მიკითხვა უნდა დავაწერო. ია, აყურებ მეგობრებო. 1 მაგას აფრიდე გადიხარ, უნდა წევი. რა დაიმონდების სახით დაგიღუნდები. დაიმონდები. ჯერ არა, დაიმონდები არა. რასაც იცი? ცოტა ხანი იმას რა, ჯერ დაიმონდები არ გქონდა, არ შეიძლება ისე რა. ჯერ იყო რა. აი. ჩამიდგი რა. ნახე ძმა, აგერ სასურვო საჭმელის იგი რა ქვია? ხერხი. საჭმელზე აღარ უნდა ვიზრუნოთ რა. ნახე ჩემი 32 ცალი ჯერი მაქვს. მაინც მე დაგუთხრა მქონე. აა, ეგ 13 იმაშია. დაგინომა. გინდა სავა? ოთხის დაგებული? აი ხო, ხო უსვენ არა, რატო ხარ მაგრამ ვერ გეშეჭები. ო, რა ვიცი, უკვე. თითქმის ორის დაგიხიდი უკ. აუ გაქრაშა ძმა თამაშმა. რეიზა? ვერ მოძრაობ? კი. არა, მე არ მოძრაობ. პროსტა ისე. ისე ვიტყვი. კრაშავს? როგორ ლუკას თამაში კრაშავს. აი რაც აუ, არ რაგან ჩავაწყობ ყველაფერს. ჩემში თორე ტვინი წეიღო. და სორტირების იგი უნდა გავაკეთო. ვაფშე ჩესტი გავამრავლე. არა ძმა. ხე გაამრავლე. ხე რა თქმა ლაგოდეხის ნაკრძალი რო არ დავამახინჯოთ. პირო ხე მაქვს. ჩესტი მინდა პროსტა ცისით და მეზარება. სანამ იმას ძამს იღებს როგორ შეხედე. ჯობა იყოს კი მაინც. სათითაოდ სანამ მოვკრებ. ახლა ხალხო, აგერ ვანდერი ტრეიდერთან დავათრეიდეთ აგერ ჰეიბეილები, რაც მოიპოვეთ და ემერალდის ბლოკი, უნდა ვითრიეთ რომ გავამრავლოთ მერე ვილიჯერები რომ დავითრიოთ. ვილიჯერი პროსტა აი მე-19 დღეა და რა ვერ დავითრიეთ ბიჭო. კაი შანსები გვქონდა მე რა კითხავთ. ე, სავა შენ რომ არ გეშდე რა. მე არ შემთხვევით მოკალი ძმა თავს დავძდე მომძდე. აუ ძმა რამდენი მომზდევდა გახსოვს? ახლა არც ერთი არ მჭირდება, ახლა რომ მჭირდება, არც ერთი არ მომზდევს. ერთი ღე მოშვაში ხომ არ გავჩერდე. ბაზარი არა. ერთი რეის გადავიტანთ რა მე მაგათ. ნუ კრეპერი რაც ვარ ჩაგქნჩხა. აბა რა ეს რამდენი მინდე მოკლა? მოკლა? მოკლა არა აღარ მინდა. ლიჯებს ევიწევ. ესე რამე თუ აქ მე რას მჭირდება? აი რო რამე დაგიბრუნდებით. ძმა ეგ რა ქვია? გევიდა 20 დროში არ ფობი. ისე უცებ გადიოდა ძმა დროს ვიღე გავდის და ახლა ახლა ვაფშე იმენა ისე გევიდა ძმა რაც არის გამრავლებაში და რაც არის. ბოლთი თუ მოგინდა ხო იცი? ხო მეგობრებო ამაღამ ვილიჯერებს უნდა გადაურჩეთ. ახლა მაგარ რაც თქვი. ვილიჯერებს კი არა იმას უნდა ვა ვა. კარჩი გამიხტით რა. წამოსევით. სადა? მოვი. მე? ხო. არა. ია, ქვია, ჩემი გამომძერი. აბა, ვინდა მევიდეს. ზევით რა მინდა? ბიჭო, ზევით დეველო და თუ შემომრჩე ჩამოვიდეთ. ზევით ვარ მე? სახ. ანა. და მოდიან მათ. ვაი, სპაიდერი. ლუკა, ხარი არ მაქვს გაკრაფტული? ისე ამ თითქოს რკინა არ გქონდეს, ხე არ გქონდეს. აბა. კაროჩე, ჩემი ყველაზე დიდი შიში არის კრიპერები. აი კაცო. შიში არა, ნერვოზი. ახლა კიდე დამატება მცა. ხო თქვი. სპაიდერ აი! ძმა, აი, იმა ჩემი ბაზუკა მესწორდა. ვიდეოს იღებ, ხო? კი. არა. უახ, ძმა, რამდენი დამაგლოჩი. მოკვდება. ლუკა ნახევარ გულზე ვარ. მეც. აუ ძმა! სპაიდერი მოგზევს. სპაიდერი მოგზევს მოკვდება. უკან კრიპერია. კიდევ კაი სამოვკვდი. აუ ძმა დავიძინებ ჩემი კაი. რეიზა. ძმა გაგვინადგურებენ ბაზას. ვერ ვხედავ ვერაფერს. მოდი სინამდვილეს. რა ლეველებისა? რა? ლეველებია. დავაი, მე მაგარი მურტალი ვიდეო გამოვა იმენა. ბოლოს დღეში იმენა ფაითობ გამცადებულ. და ვილიჯერი არ სპავნდება. ზომბი ვილიჯერი არ სპავნდება. არის გადრაფს. აუ ლუკა, თუ რამე სადაზღვისთვის ბოლოს წამეიღე რა. იმაშია ლოგინთან რო შესვიდე ხო ხარ? მე იგი არ მომიბარო კრიპერი მანქანანი უარ. თორე იდი მალე. ო აფეცქა. არა. მოდი ბოუთის იქ ხა ივიღე. რა, აჩიმენტი? აი, ხო. რამდენი ლეველი ხარ? 20. მე 22. ლუკა ფარე დაგიკახტე ეგ მოდში რა. ნუ მასალე. ახლა ეს ზომბები არიან და ვილიჯერი არაფერი არაა. იო არა, კაი სახლი გამოვიდით, მაგრამ. ბიჭო, აქ ვაფშე მაგარი რაც უნდა გამოვიდეთ. Deep slate. აუ იყოს deep slate. ლუკა, ეხლა ძმურში არ მომტანოს უკან კრიპერი. ამაწყვიე, აუ ჩემმა საიდან მტება. მე სახლში კომანდა იყო შესული. მართლა? მე მანქანა ვილიჯერიც რო იყოს არ გამიკვირდება. რო იყოს არ გამიკვირდება ხო სწორედ. ახლა უნდა დამაზღვიო ლუკა ბაზაში შევედი. აგერ მეგობრებო, სალამ. დევიჭირეთ. დევიჭირა ვილიჯერი. მე აგანე გვასუფთავებ აგანე. მოდი ესეც მართლა გეუნებით, მართლა დევიჭირეთ. აუ, შემოგვაცენდა რა, მაგრამ ერთი დევიჭირეთ. აბა რა ძმა. პროსტო ლუკა, ცუდი ამბავი მაქვს. ნეზერში ვარ გადასასვლელი. ხო, ვიცი მა. ო, აგერ მეორე. რა? მევიდა. სადა? მეორე ვილიჯერი. მართლა? აუ ბოუთი. ჰე, ოპა! ოპა! აი რა. აგერ ხეების მქონე მალე ჩემი კა. არა, გაფეხა! მე გამიკვდა რა ხო. მიშველეთ. აი რა! დაჯგუფე, ვა, ეგ მეორე მესამე ბიჭო. წაი ჩაჯინე, წაი. აგერ. მე იყვანე. მაგა მე რა მეუყვანო? აზრი არაა. ბოუთი. კაი, არა, არ გინდა იყოს, მე გავამრავლებ მომი. ხო. რა მნიშვნელობა აქვს? ოხ, ძმა, ე, ჰე, ჩილ, ჩილ, ბრატ. რა მეტარი ბევრი მონსტრი მურში ჩემ არმორს შეხედე ლუკა. ნორმალი ვარ ძმა. რკინა სადაა? აი შეხედე. აი მე არ მაგინდ, მე არ. შენ უფრო. თან ორივე იგია. არმორისა. Blacksmith. არმორისა. Blacksmith-ი არა. Blacksmith-ია. არა. არმორისა, აი მეორეა ხო. ეგია, ღუმელისა. ძმა, სადა? სწრაფი ღუმელის იგია. ძმა, აი დაიმონდის კაი იყოს. არა, რკინა ბევრი ხო ქონდა და ხო სტაკი ხო ქონდა, სტაკი რკინა. უეჭველი გვინდა ერთი იგი რა ქვია? ერთი და აუ. აუ ლუკა, უნდა კაი. ლავა გვინდა უეჭველი ერთი. კიდე გამიტანო? ხო, მიდი. და ანუ გადავაქციოთ ობსიდიანი და ობსიდიანის გაწევა ხო შუ არ არ შუძლია. შულია. არ შუძლია. შულია ჩემი კაი. დათომ რაც გაგახსოვს, ეს შენ დებრი. მოკლედ, კარგად მეგობრებო, ნაუმრები ვართ და ნახვამდის რა.